ყველაზე სულელური რამ რაშიც ფული დაგიხარჯავთ? კაზინოში. კი. ახლაც ხარჯავთ? თუ მაქვს. სისულელეა ეგეც ვიცი. და გააზრებული გაქვთ, რომ სისულელეა, მაგრამ მაინც. რა თქმა უნდა. მაგრამ მაინც მიდიხარ იქ მაინც. მიყავხარ რაღაცას. კი, რა თქმა უნდა, ფსიქოლოგიურია და თან ერთ-ერთი ყველაზე ცუდი დამოკიდებულებაა კაზინო და ყველაზე რთულად დასაძლევიც ალბათ. რა თქმა უნდა. მაგრამ მაინც საძლევადია. კი ბატონო. თუ გააზრებული გაქვთ ეს ყველაფერი, მაშინ რაღაც მხრივ ალბათ უკვე წინ გადადგმული ნაბიჯია, რომ ეს დამოკიდებულება დაძლიოთ. ნუ, რა თქმა უნდა, მაგრამ ყველა ვსთხოვ, რომ ვაფშე არავინ არ მივიდეს. იქ ჯობია ყველაფერს, ანუ ვაფშე აკრძალონ. რო არ იყოს რამდენი ოჯახი დაანგრია, რამდენი დედა გაამწარა, რამდენი რაები მოხდა. ძალიან ბევრი ახლობლები მომიკვთა რა. ყველაზე სულელური რამ, რაშიც ფული დაგიხარჯავთ? მოკლედ გოგო რომელსაც ძალიან ბევრ ფულს ვეხარჯავდი და თურმე შეყვარებული ყოლია და მიმალავდა. და რამდენი ხნის განმავლობაში გიმალავდათ ამ ყველაფერს? როგორც მინიმუმ 8-9 თვე. 8-9 თვე? და როგორ გაიგეთ, თუ საიდუმლო არ არის? ფეიქ აკაუნტიდან დავსტალკე და თურმე ჰაილაითებში ყავდა, რომელსაც დაჰაიდებული ვყავდი ჩემ აკაუნტზე რა. ყველაზე სულელური რამ რაშიც ფული დაგიხარჯავს? მოსაწევში. მოსაწევში. შოკოლადი. შოკოლადი? კი. შოკოლადი რატოა სულელური? რომელიც მე მეგონა ის არ იყო და მაგიტომ. ბევრ რამეში ვხარჯავ ხოლმე სულელურად ფულს. ძალიან ბევრ ფულს ვხარჯავ შოკოლადებში. კი. ძალიან მიყვარს შოკოლადები. ესე იგი ტკივილზე დამოკიდებული. მიმაჩნია რომ ხო სულელური ხარჯვა არის ეხა. ბევრ შოკოლადს ვყიდულობ ხოლმე. მე არ ვფიქრობ ეგრე, იმიტომ რომ მეც შოკოლადის მოყვარული ვარ და ტკბილი ადამიანები ვართ. სიმართლე ვერ ვიხსენ, მაგრამ ეხა ბოლო რაც არის, აი რაც რისკი მაქვს, მიწა ვიყიდე, რომელიც კონტრაქტი არ ვიცი დაზუსტდება თუ არა და ფული გადახდილი მაქვს. ზოგადად სულ უაზროდ ვხარჯავ. არ ვიცი. ფილმი რომ არის მარსელის ტაქსი. აი მაგის მაიკა ვიყიდე. მაიკა? კი. და დღემდე არ გამომიყენებია. მარტივად, ტემ უნდა გამოწერე სკამი და საბოლოოდ აი ამ ხელა ჩამოვიდა. ალბათ ჩინური ყურსასმენები იყო, რომელიც თემუდან გამოვიწერე 2 ლარად. ახლა გამოვიწერე თემუზე რაღაცეები. აჰა, ესე იგი თემუს მსხვერპლი ხართ. და რატომ ფიქრობ? ჯერ არა. მაგრამ შეიძლება უაზრო აღმოჩნდეს. შეიძლება. აქამდე, რაც უკვე გამოგიცდიათ და მიხვდით, რომ რეალურად საერთოდ ვერ გამოიყენეთ. ტანსაცმელი შეიძლება. მეორე რადებში რო ვიყიდე. ან სადმე ხო არ წასულხართ ისეთ ადგილას და მერე გინანიათ, რომ აი აქ რამ წამიყვანა. ფული არა მაქვს. ყველაზე სულელური რაღაც, რაშიც ფული დაგიხარჯავთ. აი ახლა გამოვიწერე ლეგო, მაგრამ შემეძლო იაფად, მაგრამ ეგ არც ისე ისეთია რა. აი ეგერ Just Burger-ში ვიყავი, მაგრამ დიდად არ მომეწონა. ესე იგი Just Burgers-ის ანტირეკლამა. შემთხვევით რა. ესე იგი, კარგი, ლეგო და Just Burgers-ი, ეს არის შენი ორი იმედგაცრუება. ხო რა. ყველაზე სულელური რამ, რაშიც ფული დაგიხარჯავთ. აი, თუ მეტყოდ ყველაზე სულელური ადგილი სადაც დაგიძინია, თუ მაგაზე პასუხს გაგცემ. და რა ადგილია? ვერ გავიგებთ.